მოგესალმებით ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება. დღეს ჩვენ სტუმრა ძალიან საინტერესო ადამიანი ყავს, მწვანეთა პარტიის ლიდერი ბატონი გია გაჩეჩილაძე და მინდა დავანოს, რომ დღეს ექსკლუზიურად საინტერესო ინფორმაციებს შეიტყობთ და საკმაოდ სკანდალურ ინფორმაციებს ბატონ გიასგან. სანამ ჩვენ შემივიდოდით აქ ეთერში, საუბრობდით პარლამენტში მიმდინარე პროცესებზე, საკმაოდ ძალიან ბევრი რაღაც გაირკვა პარლამენტში, ანუ რო გადავხედოთ ყველაფერს, 4 დეპუტატი გავიდა ნაციონალური მოძრაობიდან, შემდგომ დაიწყო საუბარი უკვე მაჟორიტარული სისტემით, ანუ ამ სისტემით გაუქმებაზე. თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ ორი დღის წინ სააკაშვილმა მორიგი ცნული გამონათქვამები დაგხუნძლა და რაღაც განცხადებები გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე საქართველოში შეიქმნება რაღაც კომიტეტები, რომლებიც რაღაც შულავერის კომიტეტებზე ალბათ საუბარი, რომლებიც ხელში აიღებენ ხელისუფლებას. და ბატონი გია ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი პრაგმატული განცხადებებით, ბევრი იქმნება დღეს საზოგადოებაში ექსპერტობას, მაგრამ მე ფიქრობ და ჩემი პოზიცია და არა მარტო ჩემი, რომ ნამდვილად ბატონი გია არის ის ექსპერტი, გამოცდილი პიროვნება, რომელიც სწორ ანალიზს უკეთებს და კარგი იქნება თუ ხელისუფლებას დაუგდებს მის გარკვეულ ურჩევებს ყურს. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ 2388-105-ზე, გამოთქვა თქვენი პოზიცია ან დასვათ კითხვა. და ბატონო გია, როგორც მე ახლა შევიტყვე, ლატვიაში და პრეზიდენტად არჩეული იქნა მწვანეთა პარტიის წარმომადგენელი, თქვენ გილოცავთ ამას, იმიტომ რომ ეს მართლა თქვენ მთლიანად მწვანეთა პარტიის გამარჯვება და როდესაც ევროპაში, მაგალითად გერმანიაში ან სხვა ქვეყნებში მწვანეთა პარტია მოწინავე პოზიციებზე არის. და მინდა რომ აი გამოეხმაუროთ პირველ რიგში აი ამ განცხადებებს, რომელიც საყურადღებო განცხადებები გაკეთდა. ფაქტურად სახელმწიფო გადატრიალებისკენ მოწოდებები იყო მიხეილ სააკაშვილიდან. და ბევრი თვლის, რომ ეს არაფერს არნიშნავს, უკვე ჩაძირულია გემი, მიშა უკვე აღარ არის ქართულ პოლიტიკაში, არაფერს არნიშნავს, მაგრამ მე თვლად ასე არ ამგონია, რომ იყოს ეს საქმე რაღაცა ესე გამარტივება ამ პროცესებში. თქვენი კომენტარი და თქვენი პოზიცია, აი როგორი ანალიზი გაუკეთებით ამას? დიდი მადლობა მოწვევისათვის. ხათაშორის პირდაპირ უნდა ვთქვა, რომ მედია კავშირი ობიექტივი ერთადერთი ასე ვთქვათ ტელევიზია, რომელიც თავის ტოკ-შოუში იწვევს მწვანეთა პარტიას. და ეს ძალიან სასიხარულოა, რომ ესე ტელევიზია მაინც არსებობს, ერთ-ერთი მაინც საქართველოში. დიდი მადლობა იმისათვის, რომ აღნიშნეთო ჩვენი მეგობარი და ჩემი პირადი მეგობარი რაიმონცი არჩეული იქნა ლატვიის პრეზიდენტად. ეს ძალიან სასიხარულო ამბავია და პირდაპირ მიუთითებს, რომ აი ეს ჩვენი ბალტიისპირეთის ქვეყნები, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები, როგორ წინ წასულები არიან დემოკრატიის თვალსაზრისით, მედიის თავისუფლების თვალსაზრისით და ასე და ასე შემდეგ. Ну, სამწუხაროდ საქართველოში შავად არის საქმე მოგეხსენებათ ამ თვალსაზრისით, მარტო ის აზრით, ბატონო ნიკარო, Freedom House-ის ასე ვთქვათ კვლევები გამოქვეყნდა მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით საქართველოში და სოფლიოში და საქართველო არის 94 ადგილზე სამარცხვინო ადგილას სოფლიოში მედიის თავისუფლებით. ეხლა საზოგადოებას გონია, რომ მედიის თავისუფლება არის, რომ ვთქვათ ტრანსგენებს და ანდა იმას, რა ქვია, არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ხალხს აჩვენებენ ტელევიზიაში, ეს არის მედიის თავისუფლება. ან ხელისუფლებისზე თუ არის დათო? ხო, რაღაც. ხელისუფლებისგან თავისუფლება, მედიის თავისუფლება ნიშნავს, რომ ყოველას უნდა მისცე, ყველა პოლიტიკურ ორგანიზაციას, ყველა საზოგადოების წარმომადგენელს იმის საშუალება, რომ საზოგადოებას ელაპარაკოს, განსაკუთრებით არჩევნების წინ ბუნებრივია, რაც სამწუხაროდ ესე არ ხდება. ამიტომაც არის, რომ საზოგადოება ძალიან დაბნეულია, იმიტომ რომ ვერ გაუგია სინამდვილეში რა ხდება, თუნდაც აი რას თქვენ ბრძანეთ უკრაინა საქართველოს ურთიერთობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სრულიად გამოუგნებელი რაღაცა ხო, ერთი შეხედვით თითქოს უკრაინა არის საქართველოს ყოველთვის იყო და ეხლა რჩება სტრატეგიულ პარტნიორად, როგორც ასე თქვა უშუალო ქვეყნებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით, ასევე საგარეო არენაზეაც, იმიტომ რომ ჩვენ ერთ უძელში ვართ შემული, ერთი პრობლემა გვაქვს, რომელიც ასე ვთქვათ რუსეთთან არის დაკავშირებული ტერიტორიული მთლიანობა და ყველა საერთაშორისო შეხვედრები იქნება თუ კონფერენციები თუ რაღაცა, იქ ჩვენ ერთმანეთს ხარში უდგავართ, მაგრამ ეს უცნაურობა, რომელიც ასე ვთქვათ ხდება აი ამ ნაციონალური მოძრაობის სააკაშვილთან დაკავშირებით, საზოგადოება ვერ ხსნის და არც არავინ არ უხსნის. ეგ არის თელი პრობლემა. ძნელია მართ უცმელად გეუნები. მინდა რომ ძალიან ძნელია სახსნა. ბატონო გია, მინდა რომ კომპაქტურად, იმიტომ ძალიან ბევრ საკითხებს მინდა შევეხო და აი რომ გადავიდეთ უშუალოდ თემაში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არავინ არ დააპირდა იმას, რომ ჯერ სააკაშვილი თებერვლის შუა რიცხვებში იქნა არჩეული საერთაშორისო ექსპერტთა საბჭოს თავმჯდომარედ იქ.
როგორც ჩანს, პრეზიდენტ პოროშენკოს ჰქონდა გარკვეული ილუზია, როგორც საქართველოსი ბევრს, რომ სააკაშვილს რაღაცა გავლენები ჰქონდა დასავლეთში, შეერთებულ შტატებში და ევროპაში და ის მოაგვარებდა რაღაცა იმ პრობლემებს, რომელიც დაკავშირებული იყო მაგალითად შეიარაღების მიღებასთან. Украинаში რიგი სამიტის ასე თქვა დადებით გადაწყვეტილებასთან, მაგრამ რიგი სამიტი ჩატარდა მოგეხსენებათ, არაფერი შედეგი არ დადგა, ვერ შეიარაღება ვერ მიიღო ასე თქვა უკრაინამ და ბუნებრივია რომ როგორც რიგი სამიტი ასე თქვა დამთავრდა, ინდოჩი დადგა სააკაშვილის იმ თანამდებობიდან განთავისუფლების საკითხი. ეს თარიღებით რო ნახო ზუსტად ემთხვევა. Ანუ ვერი ვარ გაიქა. ვერ შეასრულა ის ფუნქცია, რომელიც ასე თქვა ილუზია ჰქონდა თ თქვა უკრაინაში ამასთან დაკავშირებით. მაგრამ გასაოცარი ნაბიჯი გადადგა უკრაინის ხელისუფლებამ პირდაპირ უნდა გითხრათ, როდესაც ოდესის ოლქის გუბერნატორად დაინიშნა. ეს ხუმრობა აღარ არის, პირდაპირ მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ოდესის ოლქი საქართველოს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სტრატეგიული ადგილი. საქართველოს ხელია ტერიტორიულად. არა, მე უნდა გითხრათ, რომ ესე იგი მთელი უკრაინასა და საქართველოს შორის ტვირთბრუნვა, ეკონომიკური კავშირები ხორციელდება უდიდესი ნაწილი საზღვაო გადაზიდვებით და სწორედ აი ოდესის ოლქში განლაგებული ილიჩეევსკისა და ოდესის ასე ვთქვათ პორტების საშუალებით ხდება ეს ამბავი. ეხლა საქმე იმაში გახლავთ და ყველაზე უცნაურობა კიდე რა არის, იცით ამაში, რომ აი ეს ბორანი, რომელიც საშუალებითაც ხდება ძირითადი ტვირთების გადატანა, რომელიც მატარებელიც დგება და ესე თქვა ტრაილერების და უზარმაზარი რაღაცა არის, სწორედ ეს ბორანი მოძრაობს აი ამ პორტებსა და ფოთისა და ბათუმის პორტს შორის. სააკაშვილის დროს ეს ხაზი გადაცემული იყო რუსებზე და ახლაც რუსების ხელშია. და ვინფლობს, არ გაინტერესებთ, რუსეთის სახელმწიფო კომპანია რუსეთის კინიქს. ახლა უცნაურია, ხო ეს ამბავი. თან მე უნდა გითხრათ ერთი რამე, რომ ძალიან კარგად იციან უკრაინაში ისიც, რომ სწორედ ამ ბორნის საშუალებით, ამ რუსული ბორნის საშუალებით, საქართველოდან სააკაშვილის ხელისუფლებაში ყოფნის დროს 1 ტონა სუფთა ჰეროინი შედიოდა ილიჩეევსკის პორტში. მე 2009 წელში გამოაქვეყნე ეს მასალები, თქვენ შეიძლება გახსოვდეთ ეს ამბავი, რომ სწორედ ამ ბორნის საშუალებით, ესე იგი, ბულგარეთში შედიოდა 6 ტონა სუფთა ჰეროინი და აი ამ რუსული ბორნის საშუალებით სააკაშვილისა და რუსეთის ალბათ გარიგებება სხვანაირად ეს ვერ მოხდებოდა, შედიოდა უკრაინაში ასე ვთქვათ 1 ტონა ჰეროინი. ეხლა მე გურცმელად მინდა გითხრათ რა, ამან ძალიან დამაფიქრა ამ ყველაფერმა ერთად და რაღაცა მე აქ ძალიან ცუდ შავ ხელს ვხედავ რა, რომელიც სცენაზე არ ჩანს, რომელიც ასე ვთქვათ რაღაცას გავლენებს ახდენს ასეთ გადაწყვეტილებაზე. სამწუხარო ფაქტია. ანუ ну მე ვფიქრობ რომ როგორც საქართველოს თქვათაშორის თვითონ თქვა აღიარებით ჩვენება მისა აი თქვენ რო ბრძანეთ აი თავის რუსთავორზე რო დიდი ინტერვიუ რო ქონდა ესეთი რაღაცა თქვა რომ თქვენ რა გონიათო ესე იგიო რომ რუსეთიო პირდაპირო თავის კაცს სვავსო იმაში ხელისუფლებებში ესე არ ხდებაო საერთოდ მასე კი არ ხდებაო ასე თქვა ისეც დასვავსო რომ გეგონოთ რომ სხვა ორიენტაციაა სინამდვილეში რუსულ საქმეს აკეთებს აი აღიარებითი ჩვენება მისა სააკაშვილმა იმასთან დაკავშირებით რასაც თვითონ აკეთებდა საქართველოში. იცით რომ ერთი ამბავი ჰქონდა ატეხილი რომ ასე ვთქვათ რუსეთის ლანძღვა, ბაზები არ დააყენა და ტერიტორიები გადასცა. ეკონომიკა, ტერიტორიები, ბაზები. სამხედრო ბაზების რეანიმაცია, რაც ყველაზე სტრატეგიული იყო რუსეთზე და ვერ იოცნებებდა, ისეთი რამე გააკეთა. გახსოვთ 99 სტამბულის სამიტის შევარდნაძემ გააყვანინა ეს სამხედრო ბაზები საქართველოს ტერიტორია და ამან 2008 წლის ომის პროვოცირების საშუალებით აღადგენინა ესა. ენერგეტიკის, ელექტროენერგეტიკის გამომუშავების 65% არის რუსების ხელში საქართველოში. აი მაგათი მოღვაწეობის შედეგი და პლუს კიდე წარმომარაგება თბილისის დედაქალაქის წარმომარაგება შეიძლება იყოს ოკუპანტის ხელში და მე ავლაპარაკობ აზოტზე, თქვა სხვა და ბატონიო, თქვენ გასაშოეს პოროშენკოს გადაწყვეტილება. მე არა, მე არ მგონია რომ სხვა პოროშენკოს გადაწყვეტილებები იყოს, იცით? რაღაცა იქ მე მგონია რომ ცოტა რთულად უნდა იყოს საქმე. ანუ პოროშენკო რუსეთის კაცია? არ მგონია, ახლა მაგას როგორ ვიტყვი, ახლა კაცი იბძვის თავისი ტერიტორია. არა, ესეც იბძოდა თავისი თქვით, მაგრამ არ მგონია, მაგრამ როგორც ჩანს არის რაღაცა გავლენები, რომლის საშუალებითაც ეს ხერხდება. შეიძლება არსებობს რაღაცა კიდე ილუზია, როგორც ბევრ ქვეყანაში შეხვათაშორისო სააკაშვილი არის რაღაც დასავლეთის ასე ვთქვათ დასავლეთის ინტეგრაციის მებრძოლი და რაღაცა რაც ამას ისრულელია, იმიტომ რომ ყველაფერი რაც საქართველოში გააკეთა სააკაშვილმა იყო რუსების ინტერესებში და ამას აღიარებს ყველა. რუსი თამაშ თამაშობს, მაშინ რატო დანიშნეს ეხა უკრაინა? მე ვფიქრობ რომ
შეიძლება მოშორების საკითხი არის საერთოდ თავიდან მოშორების რაღაცა ფორმით, იცით? იმიტომ რომ საერთაშორისო დონეზე ვერაფერი ვერ მოახერხა, ბუნებრივია და იქ დაიმსხვრა ეს ილუზია მისი კონტაქტების და ურთიერთობების შესახებ. ეხლა აქ არის ესეთი ილუზია, შეიძლება ფორმალურად რომ ვითომ აქ კორუფცია უნდა მოსპოს ოდესაში და რაღაცა და იმათმა ძალიან კარგად იციან რომ საქართველოში არავითარი კორუფცია სააკაშურს არ მოუსპია. Пирикит, ქვედარგოლებში რაღაცები კი შეიძლება მოისპო, მაგრამ ელიტარული კორუფცია გახდა ისეთი, რომელიც ფოთაშორის უკრაინას დამახასიათებელიც არის ამავე დროს. Да, ის მოჩვენებითი ვითომ სტაბილიზობა, ვითომ რო გააკეთა სააკაშურო, ეგ რის ხარჯზე მოხდა, ხო გახსოვთა რა, 300,000 ადამიანი ესე გაატარეს სამართალდამცავ ორგანოებში, ჩაყარეს ციხეებში, აწამებდნენ, ესე ქუჩაში კლავდნენ და ამას გააკეთებს ოდესაში ესა სააკაშვილი? გამორიცხულია რა თქმა უნდა. თან რუსული არის ოდესა მაინც. ხო და რუსული დაახლოებით 26% რუსული მოსახლეობა არის. 26% სხვებია და 60%-მდე არის უკრაინელები. ასე რომ მე მგონია ძალიან პრობლემატურია და მე ფოთაშორის ერთ-ერთი სააგენტო საშუალებით მიმართე არასამთავრობო ორგანიზაციებს და იმ პოლიტიკურ ორგანიზაციებსაც, რომელიც ასე თქვათ აქტიურები არიან დღეს, რომ შევიკრიბოთ და კაი ხელისუფლებას და მესმის მე რომ არ გართულდეს სიტუაცია ორ სტრატეგიულ ქვეყანას შორის, ჩვენ მიმართოთ პოროშენკოს და უხსნათ რომ ეს არ შეიძლება მისთან რაღაცა გაკეთება, იმიტომ რომ ის განცხადებები, აი ახლა თქვენ კარგი რამე გაიხსენეთ ამ ინტერვიუდან, კაცი ოფიციალურად დანიშნული, წარმოიდგინეთ თქვენ რა, გუბერნატორად ერთ-ერთი მსხვილი ეკონომიკური თუ ტერიტორიული თუ მოსახლეობის თვალსაზრისით უკრაინის მსხვილი რეგიონის გუბერნატორი ინტერვიუში გამოდის ოფიციალური პირი უკრაინის და მოუწოდებს საქართველოს მოსახლეობას რომ შექმნან რაღაცა ისინი ჯგუფები, რაღაცა ისინი და წინააღმდეგობა გაუწიონ არსებულ ხელისუფლებას და თუ რამე იქნება ჩამოაგდონ დაამხონ და რაღაც ესეთი რაღაცეები. აი ეს განცხადება მითხარით. ხო წყალი არ გაუარო არის მიმართული იმისაკენ რომ საქართველოს და უკრაინას შორის ისევ გამწავდეს ასე თქვა. აი ბატონო გიაღეთ თქვენ მის ინტერესებში ეს ჩვენ მაქსიმალურად ვამბობთ რომ კი ბატონო მეც ძალიან თანაუგრძნობ უკრაინელებს, მაგრამ ეს რომ აი მაგალითად გაეკეთებინა საქართველოს რომ აქ იანუკოვიჩი სადღაც დანიშნულიყო, ან ჩვენ ესეთი განცხადებები გაკეთებულიყო საქართველოდან რომ ჩვენ აქ კომიტეტებს მერეა რომ ჩვენ მცირე არა ვართ იმხელა ტერიტორიის ქვეყანა და იმდენი რაოდენობის ადამიანი შეიძლება ომი დაეწყო უკრაინას საქართველოსთვის. ეს უკვე საომარი მოქმე, ეხლა როდესაც შენ უცხო ქვეყნის წარმომადგენელი გეუბნება რომ დავამხოთო ეს ხელისუფლებაო, მე კეთდება აი განცხადებები, ეხლა მე ბოდიშით ეს პოროშენკოც ნორმალური არ ამგონია, თქვენ ეხლა გეთანხმებით რომ პოლიტიკოსი ბრანდებით და მაქსიმალურად ერიდებით ესე მწავე განცხადებებისგან, მაგრამ როდესაც ეს ადამიანი ეხლა ღია ტექსტით საუბრობს, რა ელაპარაკა ღარიბაშვილმა პოროშენკოს, მე დარწმუნებული ვარ შეიძლება ნათქვამის აქვს ეხლა რაღაც საუბრები რომლებიც შედგა, როგორ შეიძლება ეს გამოიტანო საჯაროდ, ხო? მართალზარებთ, აი მაგალითი მოიყვანეთ თქვენ ფოთაშორის კარგი მაგალითია, მე გამოვიყენებს ხო იმეში ამას. თქვა იანუკოვიჩი რომ ჩამოგვეყანა ჩვენ და ფოთის მერად დაგვენიშნა და აქედან იანუკოვიჩი დაეწყო უკრაინის ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლა. ბუნებრივია. ეხლა ეს ხო ქვეყანათა შორის დაპირისპირების ცდელობა არის და ისე ვიძახი ხალხმა უნდა გაიაზროს. ვის ინტერესებშია ეს? არა, აი ამაშია. არა, გასაგებია შეიძლება ვიღაცის ინტერესი არის, მაგრამ ეხლა მას ეხლა რაღაცა ჩვენც ხომ უნდა გავაკეთოთ ანალიზა. ჩავიდა წულუკიანი იქ და ბოდიშ და ვიჟი შეხვდა გეწაძე, რომელიც აქ დააქცია თელიზა, რა სისტემა და გვეუბნებიან კი მინდა შენთან მეგობრობა. ყველაზე დიდ დახმარება საქართველოს გაუწია ჯანდაცვის კულტით უკრაინას. თვითონაც აღიარებენ ამას. ამასთან ერთად საერთაშორისო დონეზეც ჩვენი ქვეყანა მხარს უჭერს. ხო და ესეთი მტრული დამოკიდებულება შეიძლება რომ ეხლა თავშესაფარია. ამიტომ მე იმიტომ ვთქვი რომ არასამთავრობო სექტორმა და პოლიტიკურმა პარტიებმა ესე იგი შევიკრიბოთ ჩვენ და გავაკეთოთ მიმართვა დიდი პატივისცემით პოროშენკოს მიმართ და ვთხოვოთ რომ ესე იგი ან ეს კაცი გააჩუმონ ან განთავისუფლონ ნიკიდან, იმიტომ რომ ეს კაცი ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ პრობლემა შექმნას ორი სტრატეგიული. მე მაინც გონია რომ ერთი კაცის ნახელავი არის ეს ყველაფერი და თლათ პოროშენკოს გადაწყვეტილება არ არის, იმიტომ რომ თვითონაც კარგად ხვდებიან რომ ჯერ ერთი პოროშენკოს თვითონ დაუპირისპირდა სააკაშვილი. რო იქო თქვენო კორუფცია გაქო ვერ აღმოფერი თუ იყო მის გამოსვლები ეს ხო? დრო ისო ამდენი ხანი დაგჭირდა თუ იმისთვის რომ რაღაც გაგეტარებინა თუ და მე მართლა გადააგდეს იქით კენ, მაგრამ არ ნახავთ აცალეთ ცოტა ხანი კიდე რა.
Ацару, товария, чем? Мара, чем ты знал, дина цапки шепчулия, миссии копна? Ну, мы геонеми, то экономикули, творчески, десети, коля за стратегию, объекти, а чем? Чем сир деба, бруну, а чё ещё? Арвит сих, ра, ра, сиги же сгагать, это все сказать, чё хуй арвит сих, ра. Цапки шепчулия, ра. Танец русули хази, я могу их сенебать, это все такое, кинизис, русетис, кинизис, хельши, саборнега, да, сасули, да, все, да, все, да. Это было, то есть, дамбе, урами, сгагать, это ваше узлие. Саршему, шепчулия, это вообще, гавак, зел, цау, барик, и смет, Тасвит китхуан да акция. Батон гия сана максат. Тих, тих. Батон гия. Парламент из депутатов бзандебит. Эс ганц хадеба. Парламент из трибудин на царгал, как это були. Беужа летершигал, как это були. Наркотики без гаранции из таубазе. Мои интересы, прокуратура сакме туарзра амамбаузе. Ан туарзра ратом. Убрал сучу лебиария. Иди мадлова, мадлова. Таурбис, Джересети, аутсилбат, ундатква, рой, сеги, Иракли, Гарибашума, Залиан, Дидиеру, нули, сакме, гагета, интуал, сазиштром, и Ауганур, Геру, Нистраса, Чакета, Сорет, Эстраса, Ромелица, Сакашума, Гарснада, Шуидитона, Шемодиода, Сакашума, Сакашума, Шемодиода, Оритона, Аксардебода, Шуидитона, Гадиода, Эртитона, Украина, Шида, Экситона, Буда, Эс, Чайкета, Джер. Шинага сакмета министри роиго, Иракли Гарибашвили, машин дайчире са 115 килограмми да. Мере, роца премьер-министри гахта, машин дайчире са 2 тонна да 800. Цармоидгинет. Эс 2 тонна да 800, ицит рамдени ари, эс. Эс ари нахивари миллиарди доллари згиребулеби саконелия да. Ис 9 тонна, ромелиц эсеги саакашвилис периодчи эсеги моцраобда сакартвелоса. Ис арис миллиард нахивари 2 миллиарди доллари ერთ წელიწადში, даба рамдени წელი гадиода да рапулия кехла саакашвилис цармоидгинет икада. Амас даумадет киде иарагит вачроба, эс кезерашвили да исро иго чартули да рапулис патрония საერთოდ. Да киде бидзина Иванишвилзе лапароковбе рагацებს. Мазерати, шелба миллиардов и тектима да. Эхла меги, эхла пасухи мина гавцега. Сисле самархли сакмесан дакашвили. Тавробис дамткицеба ро иго эхла. Мы гамоведи, да пирдапир даусу, Иракли Гарибашвилис, мадлубас моухаде имисвис азгаакета, да ме утхарио. Ар шелеба ам сакмис эсе датоеба, имитом ро 80000 каци Саакашвилис режимма шесва немсзе. Героинис немсзе, эс официальный монацемебия. 80000 каци. Ахалгаздеби. Эс ари ყველაზე დიდი დანაშაული, ასკი შეიძლება ჩაედინა ხელისუფლებას. Ратом არ არის ამასთან დაკავშირებით სიცხლის სამართლის საქმე აღძრული. Да, შეშენების შემდეგ გამოვიდა და პირდაპირ მითხრა. Стомазе, парламенти стомазе, тква аро, ехла веда параке, шинага сакмета министрс, да арис сашуалеба, тавждебит, мови лапараке, птро, саерташорису, рагаца джгупи шейкнас, има са, амаром ще чайртува, украинис, булгаретис, азербайджанис, ану извин чатреули его, ами маширо, ертоблива тез проблема, асе тква, тагидзрас, ара марто саакашвилис, има таро, тели нарко мафиис и намде, кромелиши самаши монацилиобда. Эсту гакета саакашвилис цихеки ара, меяруци раэлис, ра. Патоногия, ай, ткен, чон саугробдит, ай, мотхи депутатис, гасулазе националу и мозраобис тигебидан, саакашвили колбс афектури адамияния, да колбс этгантхадебебс акетебс, кумер, агац армосос, да. Сватошвили, зан, мукзалебула ти саубра, ай, мотхи депутатис гасулазе, ткваро, ну, арапери, арарио, кацо чуэнен и сидир чебиано, и станан гунделебио, фактура, та эрти критикули гантхадеба царуткия, ха, принципши. Ткен, рогор пикробд, растагуак, чуэ сакбе, ану, эс арис, агаца тамаши, Твитон шигнит национал лепши, матларагаз ганхет килебан мухта, турагаз имтот хвен упро, амчитев трахтев, амтот хвен хар парламентчи, да исит шида самзаре уло упро, видре чвен ак хохма адамен. Ай хвен ни шепасеба гуа интерес. А кола пери, раз хтеба ехал, да кавшире булиари, ориятас текстуэнтил са парламенту арчевнептан. Ме пиддапир мина ганно цхотвес, заан комплексури сакит хиярис. Арамарту е готхи депутати изгасу, арамет из ехла даве биро, пропорциули система дарчева, мажоритаре би икнеба, ар икнеба, да се да ес, ехто були вообще на него сганхилули. Пирдапир минда втква, пропорциуанта партия ар да учерс парламентчи супта пропорциули, асе ткват, арчевнебис чатареба. Сгана ими доро, чо нар гуинда есе тирагаца. Убралот, им пиро вебши, родесац, картул медиаши, шезгодулия, эсет ситуация, да, арагак сашуалеба, ро идеология, шени, шени программа, ачено, да, хол, рамденими партии сатвис арис, эсеги, шесазлеблоба, кахснили, карда имиса, ро, да, финансеби сашуалебеби ар арис, саерто, да, партия би аратанабор пиробебши ар арис, шеузлебелия, хол, пропорциули системит, асет кот, икаро кенчи. Ай, мед, рицхевс гетхет, эс чуэни рицхеби ки ар арис, иги, да, официалу монацемеби, багалит, ориятас, тотхамет ицлис, Твитмартеллобис, Арчевневши,
რამდენი გონიათ, რამდენი დაიხარჯა წინა საარჩევნო პერიოდში პარტიებმა? 11 მილიონი ლარია დახარჯული და აქედან 9.5 მილიონი, ანუ თითქმის 86% აქ სამპარტიას დახარჯული, სამპარტიას. ნინო ბურჯანაძე ის რატო ითხრიან მაშინ? ნა ნაციონალური მოძრაობა რატო უჭერს ხარჯს? და ისა რა ქვია, ქართული მოძრაობა. მე მოვისმინე გუში პოზიციები, რომ თითქოს ხელისუფლება აპირებს. ეხლა აგიხსნით ყველაფერს. უბრალოდ მე ამას საზოგადოება უნდა იცოდეს და ესა და საარჩევნო ეთერები, ესე იგი, დათმობილი ქონდა ისევ ამ სამპარტიას, და თითქმის 80%, ესე იგი, საათერო, ეს არის მედია მონიტორინგის მონაცემები, ჩემი მონაცემები არ არის. მთლიანად, ესე იგი, დათმობილი ქონდა ასაკა სამპარტიას და აი ამას, ესე იგი, და ამიტომ იყო, რომ ესეთი შედეგები დადგა. პრობლემა იმაში გახლავთ, ბატონო ნიკარო, NDI-ის გამოკითხებით, ოფიციალური გამოკითხებით მერობის კანდიდატებში, მეორე ადგილზე ვიყავი მე, როგორც ესე იგი, მერობის დობის კანდიდატებში. მეოთხე ადგილზე იყო მელია, ნაციონალური მოძრაობა. იმდენი გააკეთა ქართულმა მედიამ, ობიექტივ, რა თქმა უნდა, არ ამხედველობაში ბუნებრივია. ხო? ესე იგი, იმდენი გააკეთა, რომ მეორე ადგილზე დასვადა. წვენთა პარტიას ერთი შანსიც კი არ მიცა, ერთი შესაძლებლობაც, რომ ეთერში გამოსულიყო, რომ გუნდი მაინც ეჩვენებინა. აი ეს გააკეთა და ასეთ პირობებში პროპორციული სისტემის დაშვება როგორ შეიძლება? როცა კატეგორიული წინაამდეგი ვართ და პირდაპირ მინდა გითხრათ, ეს არის ნაციონალური მოძრაობის ოცნება, რომ მხოლოდ პროპორციული იყოს. ეხლა მე გეტყვით რატო? ნაციონალურ მოძრაობას რაღაცა გარკვეული თავისი ხმები აქვს, ხო, რაღაცა 22% აიღო მაგალითად თვითმმართველობაში, რაღაცა აქვს, ხო, თავისი ხმები. ეხლა მას მისი მიზანია, რომ როგორმე სატელიტი ორგანიზაციების შექმნას, ხო იცით, ყავდა მაგა სატელიტი ორგანიზაციები ძალიან ბევრი, ერთ-ერთი მოწინავე იყო ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა, რომელიც მეორე ადგილზე გაყავდა და აპიარებდა და ასე და ერთთან ბავში ყავდათ, ხო, ეხლა საყავთ რა თქმა უნდა, მაგრამ ის არ ყოფნით რაც საყავთ, ამიტომ კიდე დამატებით ჭირდებათ და თუ ეს მოახერხა ნაციონალურ მოძრაობამ, ძალიან დიდი საფრთხე იქნება, იმიტომ რომ თვითონ რაღაცა პროცენტი აქვს, შეესწება, რომ ამათ, ესე იგი, თავისი ტელევიზიების საშუალებით ესენი გააპიარონ და გარკვეული იმდენი დააგროვოს, ესე იგი, პროცენტულად მომავალი საპარლამენტო არჩევნების პირობებში, შეიძლება მიუახლოვდეს კიდევაც უმრავლესობის მიჯნას. არაფერში არ აწყობს მაჟორიტარული სისტემა, იმიტომ რომ მაჟორიტარში ერთ კაცს ვერ გაიყვანს. გესმით რა შეასახნე? ხო და აი ეს ოთხი კაცი, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, რომელიც გამოეყო ეხლა ესა. მე ჩემი ეს არის ეს ასე ვთქვათ პოზიცია და თქვენ ნახავთ ეს აუცილებლად და დასტურდება, რომ ეს ოთხი კაცი სწორედ იმიტომ გამოვიდა ნაციონალური მოძრაობიდან, რომ მას ბაზაზე უნდა შეიქმნას კიდე ერთი ალტერნატივა, კი არა, ისა რა ქვია, მათთან დაკავშირებული პოლიტიკური ორგანიზაცია. ისინი ჩამოყალიბებიან როგორც პარტია, ისინი მას შეუერთებიან აი ეს ექსპერტთა ჯგუფები, რომელიც ნაციონალებთან არიან, ასე ვთქვათ, ასოცირებული იყვნენ. შეესწებიან, რომ ესე ვთქვით, ორივე მხარე, რომ ასე ვთქვათ, ერთმანეთის წრები არიან, მითხო ისე დააფიქსირონ, სინამდვილეში ესე იგი ერთი შეთანხმებული პოზიცია იქნება და ამით საშუალებით მოიპოვონ, ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული პროცენტები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 45% კლევებით საქართველოს მოსახლეობის ამორჩევლის ამბობს, რომ არავინ არ გვინდა. ეს 45% არის რეზერვი, ამიტომ ყველა პარტია, ვინც გონიერია, რა თქმა უნდა, და ფიქრობს რაღაცაზე, ფიქრობს, რომ ამ 45% და რაღაცა დაითრიოს. ამიტომ ბუნებრივია, რომ მე მაგალითად აბსოლუტურად ვემხრობი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში გატარებას, რომ პროპორციულიც იყოს და მაჟორიტარულიც დარჩეს. კი ბატონო, თუ გასამსხვილებელია სადმე რაიონები გავამსხვილოთ, თუმცა ისეთი რაიონები, რომელიც ყაზბეგი მაგალითად, მე ვფიქრობ, რომ გამონაკლისები უნდა დარჩეს და გარკვეულ რაიონებში, რომელიც რაღაცა გარკვეულ სტრატეგიული, ასე ვთქვათ, მნიშვნელობები აქვს, ამიტომ მე მაგალითად რანაირი კანონიც არ უნდა შემოვიდეს, მე მხოლოდ ასეთ პოზიციას დაუჭერ მხარს, იმიტომ რომ ეს წვენთა პარტიისათვის კი არ არის მომგებიანი, თქვათ, კი, როგორა მაწყობს მე ეგეთი სისტემა, იმიტომ რომ კარგი გუნდი მყავს მე და მინდა რომ ეს გუნდი ჩავხდო და ეს ხალხმა ნახოს ვინ ამყავს კაცო და მაჟორიტარებად გაუშვა და წინამდებ შემთხვევაში მე არ ვიცი რა გვეშველება. გასაგებია, ბატონო გია ეთერში მაყურებელია, გისმენთ, შეგიძლიათ დაგვისვათ კითხვა? მოგესალმებით. გამარჯობა. ეხლა ბატონი გია რომ ლაპარაკობს ნარკობიზნესი, მე ვეთანხმები, არ შეიძლება ესე იგი ქვეყანაში ნარკობიზნესი აწარმოო, თუ ამაში მაღალი მთავრობის პირები არ იქნება ჩართული, ისე ვერ აწარმოებ ამ ნარკობიზნესს. ეს კი, მაგრამ აი ის პიროვნებები, ვინც სააკაშვილს არის, სააკაშვილი ავანჭურისტია, მაგრამ ვინც ატერს იმას, რომ რუსებზე მუშაობს, აი რა მოგებას ნახულობთ ამ
ამის თქმაში, ესე იგი რუსეთზე მუშაობს, ესე იგი სააკაშვილი და ის რა ქვია, პოროშენკო ასრულებს ამერიკის დავალებებს და მუშაობს რუსეთზე. ესე იგი ამერიკა მუშაობს, რუსეთზე მუშაობს ამერიკა და ასრულებს რუსეთის დავალებებს. აი ეს ვერ მოდის რაღაც ჩემთან და აი ეს რა შეჭდება თუ ამას ლაპარაკობთ? ამით რა მოგება გაქვს? ეს მაინტერესებს. რა შუაშია მოგება, ქალბატონო, შეხედეთ საქართველოს, საქართველოს უახლოეს ისტორიას, აქ არ ცხოვრობდით თუ სხვაგან ცხოვრობდით? სად თელიც რუსეთის ხელში გადავიდა საქართველო მთლიანად სააკაშვილის პერიოდში და ეს ამერიკელების ინტერესებში იყო, რომ სამხედრო ბაზები აღედგინა, ეს რა ქვია, რუსების საქართველოს ძლივის გააყვანინეს 99 წლის სტამბულის სამიტის საშუალებით. აზოტი წარმოება რო იმისია, რა ქვია, მადნეული რო რუსების ხელშია, თბილისის წარმომარაგება რო რუსების ხელშია, 65% ჰიდროსადგურების გამომუშვების რო რუსებშია, რუსების ხელშია და ყველაფერი. ეს ვის ინტერესებს ვინ გააკეთა, ქალბატონო? გასაგები. ბატონო გია, ერთი გაზე ლაპარაკობთ რა, ვერ გავიგე. თქვენ გინდათ რომ მაინდამაინც ისე წარმოადგინოთ როგორც თქვენ გინდათ, მაგრამ რეალობა შეხედეთ თვალებში. რეალობა სხვანაირია. და თუ ამ რეალობას არ გაუსწორებთ თვალებს, ძალიან ცუდად მოტყუებული დაждებით ერთხელ და კიდე მრავალჯერ. ბატონო გია, აი ხა ეს იმ 4-ხეულთან დაკავშირებს. საზოგადოება უნდა იცოდეს სინამდვილეში რა ხდება. როდესაც ბანკის, ესე იგი ეროვნული ბანკის დირექტორის საკითხი დადგა პარლამენტში და ერთმა კომიტეტმა განიხილა უარყოფითი შეფასება მისცა, მეორე კომიტეტმა განიხილა უარყოფითი შეფასება მისცა და ამას ავტომატურ რეჟიმში წესით უნდა მოყოლო და უკვე საგამოძიებო კომისიის შექმნა პარლამენტში ეროვნული ბანკის ქმედებებთან დაკავშირებით. და თუ ეს საგამოძიებო კომისია უარყოფით დასმას დადებდა, ბუნებრივია დადგებოდა ბანკის ხელმძღვანელის იმპიჩმენტის საკითხი და სამსახურიდან გათავისუფლების საკითხი. ეხლა რა მოყვა ამას? როგორც კი ეს პროცესი დაიწყო, აი მაშინ გამოვიდა ეს 4 კაცი ნაციონალური მოძრაობიდან და მე აღიხსნით რა მარტივი არითმეტიკაა, რომ საზოგადოებამ გაიგოს რა. საგამოძიებო კომისია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, შედგება ესეთი კანონის მიხედვით, ესეა 50% უნდა ქონდეს უმრავლესობას, იმაზე მეტი არ შეიძლება რომ ქონდეს საგამოძიებო კომისიაში და მეორე 50%-ში უნდა იყოს უმცირესობა და დამოუკიდებელი დეპუტატები. ანუ დღევანდელი რეალობიდან ოცნება 50% და ნაციონალური მოძრაობა და კიდე დეპუტატი, დამოუკიდებელი დეპუტატი. ეხლა დამოუკიდებელი დეპუტატები ვართ ჩვენ სულ 4 პარლამენტში. ერთი, ესე იგი, კომადავითაშვილი საერთოდ არაფერში არ მონაწილეობს, უარი თქვა პოლიტიკურ პროცესზე, ანუ 3 ვართ. და ისინი რო არ გამოსულიყვნენ, ერთ-ერთი ჩვენგანი მოხდებოდა იმ და გამოვიდოდა რომ უმრავლესობა გვექნებოდა, ესე იგი, ეროვნული ბანკის წინააღმდეგ. უცებ ეს 4 კაცი გამოდის ნაციონალური მოძრაობიდან, ხდება დამოუკიდებელი დეპუტატი და ჩვენ ხდებით 7 დამოუკიდებელი დეპუტატი, რეალურად სადაც უმრავლესობა აქვს ნაციონალურ მოძრაობას. ანუ ჩვენ რო შევკრებილიყავით და გვეთქვა რომ აბა ვინ წავა იმაში, რა ქვია, საგამოძიებო კომისიაში, აუცილებლად ნაცები გამოიმარჯვებდა, იმიტომ რომ უმრავლესობა, უპირატესობა მათ აქვს. გესმით და რა გამოდიოდა, იცი რომ 50% ხო იქნებოდა უმრავლესობას. აკეთა 50%-შიაც იქნებოდა ნაციონალური მოძრაობა და ბუნებრივია გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა. ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ესეც. ვერანაირ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა და ამიტომაც არაფერი არ მოხდა. ანუ დაშლის მიზეზი ეს შეიძლება იყოს 4 კაცი. ბატონო გია, აი ეხლა ვიცით რა არის, საკმაოდ დიდი უკმაყოფილება მოხვა აი ამ რიგი სამიც, იმიტომ რომ ჩემთვის მართლა სიურპრიზი იყო, როდესაც გამოქვეყნდა იმ 7 ქვეყნის ვინაობა, რომლებსაც გაუმარტივდათ ეს სავიზო მიმოსვლა. ისეთი ქვეყნებია ვანუატუ, რაღაცა ისეთი პატარა ქვეყნები, რომელი ქვეყნები საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენენ. იქ არის ადამიანის უფლებების შელახვა, დანაშაული არის საკმაოდ ბევრი და ჩვენ მართლა იმასთან შედარებით საქართველოში დემოკრატიის ოაზისი არის. როცა ესეთ ქვეყნებთან შენ ამარტივებ აი ამ სავიზო მიმოსვლას, აი რა გახდა საქართველოსთან დაკავშირებით აი ამ გადაწყვეტილების მიღება? იმიტომ რომ ამით იცით რა არის, ხა ჩვენთან არის ძალიან სოციალური ფონი საკმაოდ ძიმე, ხო? ბევრი ადამიანი აი ხა ესე არ მოხდება რომ იქ სამუშაო ვიზებს მიიღებენ, მაგრამ გარკვეულწილად ეს იქნება ხელშეწყობა ქვეყნისთვის, თუ სტუდენტები წავლენ და იქ ხალხი წავა იქ და აი რა ხდება ესეთი, რომ ანუ ფაქტიურად ვერავდენე ჩვენ მოწვევით რაღაცა მხოლოდ ესეთი განმარტების ამარა, რომ კარგი ბიჭები ხართ, ყველაფერი კარგად მიდის, აქტოვანებული ვართ თქვენით, მაგრამ გადავწიოთ შემდგომი საკითხი. იგივე როგორც ნატოსთან დაკავშირებით ეს გაუთავებელი მაბზე საუბარი. ეხლა ნატოსთან და ეს ნატოში შესვლა, რომ ეს ცოტა ფანტასტიკის სფერო არის დღევანდელი მდგომარეობიდან, ეს ნათელია, მაგრამ აი ეს ვიზების ლიბერალიზაცია,
აი რატო ვერ ხერხდება ეს? რატო აქვს ევროპელებს ესეთი დამოკიდება? ამას იმიტომ გაკითხებით, რომ თქვენ მიწვლებით ევროპულ ძალად, პროდასალურ ძალად და თქვენი კონტაქტები გაქვთ გარკვეულ. ეს ერთი მე უნდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ესე იგი ცრუ ასე თქვა მოლოდინი შეიქმნა ამასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თვითონ ევროკავშირში მიმდინარე პროცესები ძალიან რთულია, ხო? თქვენ იცით, რომ სწორედ ამ სოციალურმა კრიზისებმა, ვალუტების გაუფასურებამ და ათასმა ეკონომიკურმა კატაკლიზმმა ევროპაში გამოიწვია ახალი პოლიტიკური ძალების წარმოშობა, წმინდა ნაციონალისტური ტიპის, რომლებიც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში იმარჯვებენ და ასე და ასე შემდეგ და რომელიც ევროკავშირის დაშლით ასე იგი იმუქრებიან ფაქტიურად რა. ეს პროცესი არის საფრანგეთშიაც, იმაშიაც, რა ქვია, საბერძნეთშიაც და სხვა ეს სერიოზული პრობლემა არის. ამიტომ მათი ლოზუნგი, ერთ-ერთი სერიოზული ლოზუნგი არის, რომ უნდა შევაჩეროთ, ესე იგი, მიგრაცია, ანუ ემიგრაცია სხვა ქვეყნებიდან. ჩვენ და რა მიგრაცია უნდა იყოს? ჩვენ პატარა პოლიტიკური საკითხი არის. ამიტომ საერთაშორისო ურთიერთობებში, ასე ვთქვათ, ცოტა სირთულეები შეიქმნა ამ თვალსაზრისით, ქვეყნების, ასე ვთქვათ, ცალკეული ქვეყნების დათანხმებასთან დაკავშირებით რაღაცა პროცესებთან მიმართებაში. ეს ერთი საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ, იქ პრობლემა არის თვითონ ევროკავშირთან ასე პოლიტიკური მიმართებაში. მეორე საკითხი, მე არ ვიცი, რატო იყო იმაზე მაინდამაინც ლაპარაკი და რატო იყო ასე ვთქვათ ამის მოლოდინის შექმნა, რომ ეხლა უნდა ჩვენ აუცილებლად მივიღებდით იმაზე სავიზო რეჟიმს. არა, ორმაგი სტანდარტები როთ იმ შვიდ ქვეყანას რო ანიჭებ, რომლებსაც მართლა ქვეყანა ენგრევა თავზე და აი დემოკრატია საერთოდ არ არის ქვეყნებში. უბრალოდ აი ორმაგი სტანდარტები არის ჩვენი ქვეყნის. მეორე საკითხი გახლავთ ის, რომ ოფიციალურ მონაცემებით ევროკავშირში საქართველოს პროცენტულად ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პოლიტიკური დევნილები აქვს. და მოთხოვნები იმასთან დაკავშირებით, რომ ესე იგი პოლიტიკური თავშესაფარი მიიღოს საქართველოს ევროკავშირის ტერიტორიაზე ძალიან დიდი რაოდენობა არის. ბუნებრივია, ესე შემაფერხებელი საკითხი არის და ისინი ეთხოვენ ამ საკითხების დარეგულირებას. სხვათაშორის და მე ვფიქრობ, რომ ნუ წლის ბოლომდე შეიძლება ვერ გაკეთდეს, მაგრამ აუცილებლად მიიღებს საქართველოს ამ უვიზო რეჟიმს. განა იმიტომ, რომ თქვათ, ჩვენც ვართ დაინტერესებული, რომ ჩვენ გვინდა რომ განათლებული თაობა მივიღოთ მომავალში. არა, ისინიც დაინტერესებული არიან ბატონიკა, იმიტომ რომ ჩვენ სტრატეგიული ქვეყანა ვართ მათთვის. ჩვენ რო სტრატეგიული ქვეყანა არ ვიყოთ გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, ჩვენკენ არავინ არ მოიხედებთ. ჩვენ საერთოდ აღარ ვიარსებებთ, გულსულად მინდა ითქვა რაღაცა, რა ვიცი, შეიძლება რაღაცის რეგიონად გადაქცეულიყავით. და იმდენად სერიოზული პროექტები კეთდება, რომელზეც არავინ არ ლაპარაკობს. და ყველაზე დიდი ამ ხელისუფლების ყველაზე დიდი შეცდომა ის არის, რომ საკუთარ გაკეთებულ საქმეებს პიარი არ შეუძლიათ. ეს არის რაღაცა უცნაური რაღაცა. მე რამდენიმე რამეს გეტყვით და თქვენ მიხვდებით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ამბები. აი ახლა დეკემბერში ღარიბაშვილი იყო ჩასული აზერბაიჯანში და ხელი მოაწერა შაღდენიზი 2-ის მილსადენის პროექტს. მშენებლობა დაწყებულია. ეს არის 16 მილიარდი კუბომეტრმა უნდა გაიაროს საქართველოს. 16 მილიარდი, აქედან 10 მილიარდი კუბომეტრი მიდის ევროკავშირში. ეხლა ეს ევროკავშირში რომ მიდის 10 მილიარდი, რომ უნდა წავიდეს, ეხლა იბათი ინტერესი უფრო იზრდება, ხო, დაცულობის თვალსაზრისით ამ ტერიტორიას. ბუნებრივია, მაგრამ მაგაში არ არის მარტო საქმე. ეხლა საქართველოსთვის ამდენად რამხელად სარგებელია. 16 მილიარდი მაქედან, ხო, 24 მილიარდი შევერნაძის მიერ გაკეთებული, ასე ვთქვი, კუბომეტრი მილსადენებიდან. კიდე არის სომხეთის რუსეთის დამაკავშირებელი მილსადენი და იქიდან რაღაცა სულ მინიმუმ 40 მილიარდმა კუბომეტრმა უნდა გაიაროს საქართველოს ტერიტორიაზე 2018 წლის 2019 წლის დასაწყისში. აქედან ჩვენ 5% გვეკუთვნის ან შეღავათიანი ფასით, ან უფასო. და ეს ნიშნავს, რომ ეს არის 2 მილიარდი კუბომეტრი. გარანტირებული 2 მილიარდი კუბომეტრი, რომელიც ჩვენ ჯერ ვერ აქვს გათვისებული. ეს ისაა, რომ ჩვენ ენერგოს საფრთხო ქვეყანა ხდებით, იმიტომ რომ ჩვენი მრეწველობისათვის, ენერგეტიკისათვის გვაქვს, ესე იგი, მუდმივი გაზი. ბუნებრივი არის და მოსახლეობისათვის. შეიძლება უფრო დაბალი ფასითაც კი. და ამას ემატება კიდე რომ 2016 წელს შესაძლოა დაიწყოს გასაცავის მშენებლობა საქართველოში, სადაც ჩვენ აი ამ გაზიდან გარკვეულ ნაწილს შევინახავთ 2 თვის მარაგს. ეს არის 250 მილიონი კუბური მეტრი და იქ ჩვენ ზაფხულში ვიყიდით, თქვათ, იაფასიან გაზს, ზაფხულში იაფია გაზის შედარებით და მე როცა დაგჭირდება გამოვიყენებ და ორი თვის მარაგი რო გექნება, რაც არ უნდა მოხდეს, ტერორისტული აქტი მილსადენზე, თქვათ, კონფლიქტი ვიღაცასთან, არა, გარანტირებული ორი თვე გაქვს, იმისათვის რომ რაღაც პრობლემები მოაყვანო. ეს მე ერთი საკითხი, რამდენად მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი საკითხი, რომელსაც არავინ არ ლაპარაკობს. მეორე, ჩინეთთან ურთიერთობების საკითხი. ჩინეთთან, ესე იგი,
ახალი აბრეშუმის გზის საკითხი გადაწყვეტილია უკვე. ცინზიანი შტატი რო არის ჩინეთში. Იქ შეთანხმება მიღწეულია, რომ საქართველო ქართული ტერმინალი შენდება თურქებისათვის. Და იქიდან ის მატარებელი, რომ წამოვა ჩინეთის მატარებელი, გაევლის ყაზახეთს, აზერბაიჯანს, შემოვა აქა და ესე თქვა პორტების საშუალებით ან ახალი რკინიგზის საშუალებით გავა დასავლეთში. ეს არის დაახლოებით, აი მე გეტყვით, 60 პირველ ეტაპზე 60-80,000 კონტეინერი, ესე საზღვაო კონტეინერის ბატულობს, ესე იგი, რაოდენობა ტვირთებისა პირველ ეტაპზე. და თუ ეს ამუშავდა მთლიანად არა, ანუ დასაქმების თვალსაზრისით, ბიუჯეტის თვალსაზრისით, ასე თქვა სტრატეგიული თვალსაზრისით, ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს და ერთმა მატარებელმა ექსპერიმენტმა უკვე გაიარა. ეხლა ველოდებით მეორემ უნდა გაიაროს. მეც დაატულაპარაკოთ ამაზე. არა, ნუ ამაზე არ ლაპარაკობს. ეს თავის ტერი ხელისუფლება, მე ნუ ამაზე რა სასაჯი გვაკლაპარა. მაყურებელია ყავს ეთერში, შეგიძლიათ დაგვისვათ კითხვა, შეგახსენებთ რომ ჩვენ ყავს სტუმრად პროენტა პარტიის ლიდერი ბატონი გია გაჩეჩილაძე, თქვენ შეგიძლიათ დაგვკავშირდეთ 2388-5-ზე და დასვით კითხვა გისმენთ. კი ბატონო, დიდ პატივს აქცევთ ორივეს და მოგესალმებით. მე ვარ პირველი ჯგუფის პენსიონერი. დია. გადატანილი მაქვს ორი მძიმე დაავადება. კამლები ისეა გაძირებული, 100%-ით არის მომატებული ყველა წამალზე ფასი. არავინ ამაზე არ ფიქრობს, რომ ჩვენ ჯერ ერთი რა პენსიას ვაძლევენ, ის საჭმელად არ ყოფნის, ჩვენ წამალი რითი უნდა ვიყიდო. ძალიან ვთქვით, იქნებ ვინმე დააყენოს ეს საკითხი. კი ბატონო, ჩვენ გასაგებია ხალხო. მადლობთ, მადლობთ. მე მგონი არა, იყო რაღაცა ესეთი კანონ პროექტი, მე მგონი თუ არ ვიცი, უნდა გატარებულიყო რეალობაში, რომ პენსიონერებისთვის, სოციალურად დაუცველთა ფენებისთვის რაღაც 150 ლარი უნდა გამოყოფილიყო ამ წამებს. ხა ეს პროექტი არსებობდა, მაგრამ ამ მდგომარეობაში ვერ გეტყვი ხა, გულში თუ არ მოვიტყუები არა. მე ხლა უბრალოდ იმიტომ ლაპარაკობ, რომ ასე ვთქვათ, ბაწუხებს ეს ქვეყანა და 25 წელიწადია პოლიტიკაში ვარ, ასე და რა ვიცი თქვენ უბრალოდ ის დრამა ინტერესი ახლა ახსენეთ მედიის საკითხი და იგივე ახსენეთ რაც მართლაც ახლა მედიაზე თქვენ მე არ ვიცოდი ეს ციფრები რომ ჰუმარ იმ საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევების შედეგად რომ ანუ ესეთი უარყოფითი შეფასება არის მაგ მართლაც ეს ახლა მედიის თავისუფლება არ არის მარტო იმით გამოხატული რომ ხელისუფლებისგან არის დატერორებული მედია რომ ხელისუფლებისგან არ არის დატერორებული ეს ნათლად ჩანს ეს ცალკე არის რომ და ფაქტია რომ არ ჩანს მაგრამ მართლაც რომ მედიაში ნაციონალები და მისი სატელიტები რო არის გაჯერებული მედია, აი ამ ფონზე რა პერსპექტივა აქვს საქართველოსში ოპოზიციურ, ნებისმიერ ოპოზიციურ ძალას? იგივე არჩევნები. ეხლა თქვენ თუ ტრიბუნა არ ქონდათ, მე აქ ერთი რა გარემოება არის, ყველაზე საშიში პროცესი და ეს სააკაშვილი აღნიშნა. თუ კი ვთქვათ, ხელისუფლებამ გამოიმარჯვა ან სხვა ძალამ გამოიმარჯვა, ესენი გამოაცხადებენ და შეიძლება იქ გარკვეულ NDI-მაც მე მხარი აუბას რომ ეს არის არასწორი მონაცემები, exit poll-ები სხვა დაიდება. შესაძლებელი არის თუ არა რომ აი საწინა სარევოლუციო ფონი შექმნან და შემდგომ რევოლუციაში გადაიზარდოს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ის NDI-ის გამოკითხები ბატონო გია, თქვენ გაიხსენეთ აბა იქ როდესაც 2003 წელს არჩევნები ჩატარდა, სწორედ იმ საერთაშორისო იმ ორგანიზაციების exit poll-მა განაპირობა წინარას სარევოლუციური გარკვეული ძვრები, ხო? იმიტომ რომ დადეს სხვა სურათი და ეხაც ანალოგიურის გაკეთება საპირო. სააკაშვილმა თქვა, ესენი გამოაცხადებენ არჩევნებსო, მაგრამ ქართველმა ხალხმა უნდა დაიცვას თავისი არჩევანი. ხო, ბუნებრივია. ანუ მინიშტრება გააკეთა. ანუ ამას უკვე სამოქმედო გეგმა აქვს. 2003 წლის სცენარი მოკლედ. 3 წლის სცენა. თუმცა თქვა რომ აი მანამდედაც შეიძლება რაღაც. ხო, მანამდე გამორიცხული ახლა. არ ამგონია ახლა, მე მგონი ახლა სახელმწიფო. აი ამ ფონზე თქვენი პერსპექტივები და აი რევოლუცია რამდენად რეალურია, იმიტომ რომ ახლა იცით რა არის ხა მათ ყავთ თავიანთი სატელიტები თქვენ სახსენეთ არის უკმაყოფილო მასაც კიდე ხალხს არიგებენ ფულს ურიგებენ კიდე ხალხს ეხა მაგალითად რაღაც ტერმინალები კეთდება მედიაში და გავრცელდა რაღაც სავაჭრო ცენტრები 3000 კაცი დასაქმდებაო და ყოფილი ნაციონალები აკეთებენ ეხა ფულს რო გადაგვთი ადამიანებს ის რა თქმა უნდა უკვე სხვანაირად აზროვნებს აი რამდენად რეალურია ეს ყველაფერი იმიტომ რომ მე მაგ ძალიან მეშინია რომ აი ჩვენ უკვე არჩევნები ფაქტურად მოსულია ბას რა გადარჩა ბატონიკა არის ორი ფაქტორი ძალიან სერიოზული შიგა და გარე ფაქტორი. საქართველოში გარე ფაქტორს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იცით თქვენ ეს ამბავი, რაც მოხდა საქართველოში ამ დამოუკიდებლობის პერიოდში, ზვიად გამსახურდიდან დაწყებული, თქვა ჩევარნაძე და სააკაშვილი, გარე ფაქტორი იყო ყოველთვის ჩარეული პროცესებში.
იცით თქვენ, აი ზუიად რა გაუკეთეს მაგალითად, ხო, რუსებმა მოგეხსენებათ, ხო? Რა გაუკეთეს, ხო? შევარნაძეც ბოლო-ბოლო ახლა ივანოვი იყო ჩამოსული 2003 წელს გახსო ტრიბუნაზე გამოდიოდა და კოცნიდა სააკაშვილს და იმას და რითი დამთავრდა ეს ამბავი, იცით, ხო? და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ გარე ფაქტორს ძალიან სერიოზული მნიშვნელობა აქვს. ვისთვის არის ახლა საინტერესო, აი მთავარი საზოგადოება მას უნდა დაინახოს. რაც არ უნდა გამაღიზიანებელი იყოს, ახლა ვიბინმეში ასას მე ვიტყვი. ვისთვის არის საინტერესო მაგალითად დღეს სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნება, თქვენ როგორ გონიათ? ვისაც საქმეს უკეთებდა, ხო? და ვის უკეთებდა სააკაშვილის საქმეს? რუსეთს. ყველაფერი, აი ერთმა მითხრა, ერთმა იმა რა ქვია. აი ბატონო, ესეთი რუსეთი ვერც იოცნებებდა. არა, ეგ მაგაში მართა, მაგრამ აი ეს განცხადე, აი ამ განცხადე, ეს ერთი თემა, მაგრამ იმ განცხადებებს რა უყოთ მაშინ, რომ აი კერი გვეუბნება ჩვენ, რომ სამართლიანობის ადგენას, ან უკან უ გაიხედები, წინ გაიხედეთ, მე ეს პოლიტიკური ნიშნით იმაზე სამართალს გამოყენებაზე არაერთი იქ განცხადებები ამერიკის დეპარტამენტის, მე აქ ელჩის ესეთი ჩარევა, აი ეს ქნიშ დაბეტილება. ნენი რამე ვიცი, რომლის თქმა არ შემილია. მაშინ რატო ეს განცხადება? ხო, განცხადებებს თავი დაანებეთ. სააკაშვილის განცხადებებსაც თავი დაანებეთ. რეებს აცხადებდა რუსეთის ძინავდა და ძინავდილის. ის არ გახსოვთ 2000. მოდი შეიძლება მობილურს გიკავშირდებიან და შეგაწყვეტინო და მე დაგიბრუნო. დია გისმენთ. გამარჯობათ. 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 ბაცო, ეს კარგიში იქიდან სააკაშვილი რა განცხადება გააკეთებს, ეს გასაგებია, მაგრამ აი ეს ტონგიასთან აღიქით. აი ეს ელჩი რო ყველაფერში გუდიშს და შხის რო ხობს ამერიკის ელჩი. ჩვენ ვინავართ ბოლბოლო ქართველები? რამ რამ დაგვამონავა ესე რომ ამერიკის ელჩი რასაც გიკანაკებს იმას ვაკეთებს? რაღაცა ხო უნდა მიიღონ კონკრეტული გასაგებია, მადლობა ბატონო. აქ საუბარი არის, ნუ თავდაცვის სამინისტროსთან დაკავშირებით, როდესაც მინიშნება იყო პირდაპირო, თუ არ დავამტკიცებთ ამ მინის, რაღაც შეიძლება მე რიგი სამიტი მოდის რაღაცა. არა, არა, ტყუილია. არა, რაღაც, არა, იყო ამერიკისაც განცხადება, რომ კარგი ხდება თუ დავამტკიცებთ ამას. ნუ ეხა პირდაპირ არ ყოფილა ესეთი. ხო, ბუნებრივია, მაგრამ იქ სხვა პროცესები იყო ახლა, ბატონო, ამაზე არღეს შიგა საპარლამენტო კულუარებია ესა და იქ ამერიკის ელჩი სულაჩა რეულა იმაში რომ თქვა თინახი და შელი იქნებოდა თუ არა. აი სხვა პროცესებია, უმრავლესობას უჭირს რესპუბლიკურ პარტიას საკმაოდ სერიოზული რაოდენობა ფრაქციის წევრები ყავს იქა და არის, ნუ, წმინდა წლის პოლიტიკური, ასე თქვა, გარიგებების საკითხი, რა თქმა უნდა. ბუნებრივია და ამიტომ ნუ შეხედავთ ამას ახლა. ეს ამერიკის ელჩი, ასე თქვა, ერევა თუ არა, ეს ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ ესე აქტიურად ისინი არასოდეს თავის პოზიციას, ასე თქვა, არ გამოხატავენ, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ამერიკის პოზიციის დისკრედიტაციას იწვევს. და ისინი ძალიან ფრთხილები არიან ამაში. ამიტომ ესე ნუ შეხედავთ. მე უბრალოდ ხო აი გავაგზავნოთ ის ჩვენ, ასე თქვა, იმ თემაზე ვლაპარაკობდით, რომ ვის ინტერესებში შეიძლება იყოს. აი აქედან უნდა ამოხვიდა და რა თქვა, ვიღაცამ რაღაცა თქვა და რაღაც. ბუნებრივია, ვინცაც დიდი საქმე გაუკეთა სააკაშვილმა, ის არის დაინტერესებული ისე მოაბრუნოს. ისევ დააბრუნოს ის სიტუაცია, რომ ასე თქვა, ის რიტორიკა, ასე თქვა, ის ლანძღვაგინების რიტორიკა, იმიტომ რომ რუსეთს აწყობს დაპირისპირება. რუსეთს დაპირისპირების შემთხვევაში ხელი ეხსნება აგრესიისათვის. გესმით რა შეასახმენდა? საქართველოს ხელისუფლების დღევანდელი პოზიცია არის სწორი, რომ საშუალებას არ აძლევს რუსეთს აგრესიული, ასე თქვა, ქმედებების გაკეთების. ამაში არის. არა, ბატონო, კი, აი დიალოგთან დაკავშირებით, აი დღეს არის ესეთი პოზიცია. დავამთავრეთ რა. ეს ერთი მომენტი, ერთი მომენტი. მეორე არანაკლები მომენტიზე ვიფიქეთ, ჩვენ ლაპარაკობდით ნარკოტიკებს. როცა ჩვენ თქვით, რომ 9 ტონა გეროინის, ასე თქვა, ბრუნვა ხდებოდა საქართველოს ტერიტორიაზე, ეს არის საერთაშორისო ნარკოკარტელი. თქვენ იცით, რამდენად ძლავრები არიან ისინი. როდესაც ამ ხელისუფლებამ ჩაკეტა საერთაშორისო ნარკოკარტელი, აქა და შეუწყვიტა 2 მილიარდი დოლარის ესე იგი ბრუნვა აი ამ ხაზზე, თქვენ რო გონიათ, არ არის დაინტერესებული ეს ნარკოკარტელი, რომ ეს ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობას მოაბრუნოს ხელისუფლებაში? და თქვენ არ ვთქვათ, იგი ლათინურ ამერიკის ქვეყნებში და იმაში რევოლუციები რო ხდებოდა, თქვენ რო გონიათ, ვის დაფინანსებით ხდებოდა ეს ამ? გასაგებია, ბატონო, დიახ. ამიტომ არის ორი სერიოზული ფაქტორი, რომელსაც მე აი ხელისუფლებას ვეუბნები, ალბათ რა თქმა უნდა, ისინიც ფიქრობენ ამაზე, რომ ფრთხილად უნდა იყვნენ ამასთან დაკავშირებით, რა. ხო. აი დღეს ახლა პრემიას რო ჩართავ, მაგალითად წინა საომარი მოქმედებების წინა პერიოდი გეგონება, იმიტომ რომ ძირითადად არის წრთნებზე აქცენტი გაკეთებული. შეერაღებაზე იქ რაღაც ახალი პოლკები იქნება, ახალი იარაღის გამოცდა ხდება, ანუ ძალიან დაძაბული სიტუაცია.
ჩვენ ახლა ჩვენი ეროვნული და სტრატეგიული ინტერესებიდან უნდა გამოვიდეს. აი თქვენ როგორ აფასებთ მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას? აი ხა ეს არის მართლა ანეკდოტური განცხადება. სანამ ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას არ აღადგენთ, რუსეთს არ დაველაპარაკებით. აი ეგეთი რამე დიპლომატიაში თუ ყოფილა რომ ასეთი ულტიმატუმი თან ვითომ ჩვენ ვიყოთ, ესე იგი 150 მილიონიანი ჩვენ ვიყოთ და რუსეთი იყოს 3 მილიონი. ანუ ეხა ყარასინის და იქ აბაშიძის შეხვედრაზე მწვანილები და კიტრი როდის გავა და რაღაცა თვითრინაების რეისები როდის აღდგება, ეს საკითხები იხილება, შეიძლება რაღაც სხვაც იხილება, მაგრამ აი ესეთი სტრატეგია არის ცოტა გაუგონარი და გაუგებარი, იმიტომ რომ ჩვენ თუ დიალოგი არ გვექნა, ეხა ვერ ვხვდები მე უკრაინელები ელაპარაკებიან და საელჩო არ დაუყურიათ თვითონ იქ რუსეთში, ხო? და დღესაც არის მოქმედებს. აი ჩვენ რატო არ მოქმედებთ აი ამ მიმართულებით? იმიტომ რომ ჩვენ თუ სტრატეგიული ამოცანა ჩვენთვის მაინც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და არა სადღაც შესვლა, ხო? საქმე იმაში გახლავთ რომ ასე თქვა პირდაპირ მოლაპარაკებებს პრეზიდენტებს შორის ან უმაღლესი თქვა პრემიერებს შორის აზრი არ აქვს თუ ფუნდამენტი არ არის ასე თქვა. აი ეს ფუნდამენტი ხომ უნდა შეიქმნას, არა? ამ ფუნდამენტის მომზადება ხდება ორ ფორმატში. ერთი არის ჟენევის ფორმატი, სადაც მიდის სწორედ აი ამ ტერიტორიული მთლიანობის საკითხების განხილვა, წმინდა პოლიტიკური თემები არის და მეორე ეს კარასინი ასე თქვა ჩვენი აბაშიძის ასე თქვა მოლაპარაკება. მე უნდა გითხრათ, რომ კარასინი აბაშიძის აი ეს ფორმატი განსაზღვრული არის ევროპარლამენტის 2011-ის რეზოლუციაში. არა, ნაყოფიერია კი ბატონო. არა, ხო, და მაგრამ ბევრი შედეგი მოიტანა. ბევრი შედეგი მოიტანა. ამიტომ იგი აი 9 მაისს არ უნდა ჩასულიყო მარგველაშვილი? ან შეიძლება პრემიერი ჩასულიყო? არა, არ უნდა ჩასულიყო. რატო ჩვენი გამარჯვებაც ხო იყო ის? ეხლა არა, ახლა კაც 20% ოკუპირებული. გავიგე ბატონო, ხო უნდა დავიწყოთ, ხო უნდა დავიწყოთ ლაპარაკი. არა, ბასე არ ხდება ბატონო ნიკარო, ესე ბასე არ იწება მოლაპარაკებები. იცით მოლაპარაკებები როგორ იწება? აი მაგალითად შევარნაძე და პუტინი ხო შეხვდნენ სოჩაში 2003 წელს? რაღაც გადაწყვეტილებები მიიღეს და ძალიან სერიოზული გადაწყვეტილებები მიიღეს, ხო? ტერიტორიულ მთლიანობასთან აღდგენასთან დაკავშირებით, ხო? ხო, ეს მზადდებოდა 2 წელიწადი. ეს შეხვედრა, იცით თქვენ? და ამას საფუძველი დაუღო 1999-ის სტამბულის ემა, რა ქვია. ეს სკანდალური დოკუმენტიც განათავსეთ ერთ-ერთ მედიას. მეცავდასავალში. ხო, რომ აი ესე იგი ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. ეს ამას. იქთებ საზოგადოებას ვამცნოთ, აი იმიტომ რომ ბევრმა არის ის ეს და მე ეს მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ჯერ დიდი ხანი ჭირდება პირების ასე გადაწყვეტილების მიღების პირების ასე იგი შეხვედრას. წლები შეიძლება წლები დაჭირდეს. შევარნაძე მასიაკეთებდა მაგალითად, ხო? 99 წელს სტამბულის სამიტი რო იყო და იქ რო სამხედრო ბაზების გაყვანის საკითხი კლინტონი იყო და ელცინი იყო და ხელი მოაწერინეს იმაზე კაც. და დაიწყო გაყვანა, ვაზიანის ბაზა გავიდა და გუდაუთის ნახევარი გავიდა და ასე და ასე შემდეგ და მე მიყვა ეს თელი ბაზები, ხო? ახალქალაქის და ესე. მაგრამ ეს ეხი ერთუჩი კი არ მოხდა კაც. თუ ფუნდამენტი და რაღაცა ქვედადონეზე შეთანხმებები არ მოხდა, არა, რაღაცა საკითხებთან დაკავშირებით. აი, მაგალითად, შევარნაძე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის იმდენად ესე იგი ნაყოფიერი იყო ეს მოლაპარაკებები ჯერქვევით და მერე ზევით, რომ კინიგზის არაპრივატიზაციის არამედრ კინიგზის გახსნის ესე იგი თმობდა მარტო საქართველოს კინიგზა გაიხსნებოდა აფხაზეთი ესე იგი თბილისის კინიგზა გაიხსნებოდა და ამაში რუსეთი თმობდა ყველაფერს. თქვენ წარმოგიდგენთ პოლურების დაბრუნება. ყველაფერი იქ ყველაფერი წერია ესე იგი საზღვრების დემარკაცია, ანუ და ამ დროს მოხდა რევოლუცია. საბაჟოების ესე იგი აღდგენა და რაღაცა. რევოლუციაც მაგ დროს მოხდა. აი ესეთი რაღაცები. და ეხა რა გასაკვირი აგერ ცხინვალში ჩავდიოდით, პრობლემა არ იყო, აფხაზეთის მთავრობა ჩამოდიოდა. ანუ მე ესეთი მარტივი საკითხი არის მე. მაგრამ ცოტა იცირა მესმის რომ დაბლიდან უნდა დაიწყო. რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს საჩქარო თორე იქ არა. არა, საჩქარო. იმიტომ რომ იქ იცვლება მდგომარეობა იქ. არა, რუსეთში იცვლება ჩვენსაც გეუბლოთ, მე უნდა გითხრათ, დაელოდეთ ეს პროცესებს, ისეთი პროცესები მიდის რუსეთში, რომ ძალიან რთული გადაწყვეტილებების მიღება მოუწევს პუტინს. ძალიან სერიოზული გადაწყვეტილებების მიღება. ან ძალიან რადიკალურ ზომებს უნდა წავიდეს, ერთად დაღუპავს საერთოდ რუსეთს. ბოდი შეიძლება მოკლედ მიდას. ან და ცოტა დაგჭა, აი სერიოზული დათმობების ნახევარ წუთში იქნებ მითხრათ, აი ხა ძალიან დიდი პროპაგანდაა დაწყებული მარიხუანას დეკრიმინალიზაციაზე დაკავშირებით. პრემიერმაც გამოთქვა პოზიცია, რომ ის უარყოფითად ეკიდება ყველაფერს. თუმცა ხა ვიცე-პრემიერმა გამოვიდა და პირიქით სხვა პოზიცია. აი თქვენი პოზიცია რომ ძა პარტიის ესე იგი პოზიცია, იცით თქვენ ნარკომანიასა და 2009 წლიდან დავიწყეთ თქვენ ჯობა. თქვენ ეთანხმებით დეკრიმინალიზაციას? არა, როგორ შეიძლება დავეთანხმო? ჯერ ესეთი საზოგადოება უნდა იცოდეს და მე არ ვიცი ეს ხალხი ვინ არის მისაც ამას ითხოვს, რომ სუბუქი ნარკოტიკები არის საწყისი და ფუნდამენტი ძიმე ნარკოტიკებზე გადასვლისა.
და ეს თუ მასიური იქნება ჩვენ ისევ დაუბრუნდებით იმ ძიმე ნარკოტიკებს რომელსაც ლივიზ მოვიდა არა ეს იცით რატომ მიდოდა ეს კითხვა თამეს რა ბატონო გია არა როგორ შეიძლება ალასანიას პარტიას წარმომადგენლები იყვნენ იმ აქციაზე კიდე რა ვიღაც ვიღაცები იქ და არა არავითარ როცა 3,700,000 კაცი დავჭიდა ეხა კიდე სუბუქი ნარკოტიკის ლეგალიზაცია თუ მოხდა მართლა ეს ქვეყნის დაქცევა იქნება მე ჩემი აზრი ესა ჩვენ ეხლა ვაპირებთ მარტულში და საგარეჯოში მონაწილეობის მიღებას მაჟორიტარი დეპუტატები ხო გამოაკლდა იქა და ნახოთ მე მგონი კარგი შედეგები გვექნება. დიახ ბატონო გია, დღეს სტუმრად ყავდა ჩვენ მწვანეთა პარტიის ლიდერი ბატონი გია გაჩეჩილაძე, გადაცემას სამოქალაქო საზოგადოებას უძღვებოდი მე ნიკოლოზ ჟავანაძე. ჩვენ მომავალ პარასკევს შეხვდებით იმავე დროს, იმავე ეთერში და შემოგთავაზებთ საინტერესო თემებს, საინტერესო სტუმრებთან ერთად.